მოგესალმებით, დღევანდელ ვიდეოში შემოგთავაზებთ Arma Reforger-ის ქართული ლეგიონის თამაშს ერთ-ერთ სერვერზე. სხვადასხვა მომენტებით იმედია მოგეწონებათ. ჩაუჯექით და დატკბით ვიდეოთი. არა. რო რამე ზანგი ვარ. არა ხარ ზანგი. არა, თეთრი. არა, შენ თუ ეგრე ზანგი და ზანგობა იყავ. აა, ღმერთმა დამიფაროს ესე. აა, უი, თეთრი ყოფილა ანუ. უი, თეთრი ყოფილა. ასმა თავი გაიზანგა პირველად თუ ნახე. ეს გახედე? ზანგი ხარ? კი. სამწუხაროდ. რა, ვიმე ზანგია? არა. კი. არა. ჩამოვსვი, ჩამოვსვი! მე მომარტყით ბიჭო! მოკალით ერთი კაცი ფეხზე. გული მართლა. დავით აქეთ ჩემთან. სამი კაცი გავაგორე და ზემოდან გრაფიკი მოვიდა. დავაგდე? ამაყენეთ ეხა მე. ჩამფინიშე და ამაყენეთ. დი არ დახვიდე ბაზიდან გამოვიდა. მარტო. მალე მორჩები? კაია, კაია. ვახ. აღო? ამ აღო? ეგ მარცხნივ იყო. რა. ვა! ძალიან ზარად დაგვრჩა. რატო გადახდით მოզ რას აკეთებთ ბიჭო? რატო მაკლევებთ? მეკონა დაინოკა და ასაყენებ და. რატო გადახდა ვაფშე? ეხა 40 ვა ხო და უბრალოდ მეგონა ვიღაც აუ ამან დედა მოუტყნა ძალიან. წავიდეთ ფეხით რა. მოძრავია უკანა. გაჩერეთ, გადმოვიდა. არ გადმოვიდა, წავიდა. ხო და ჩვენ გადმოვედით ანუ. მარცხნივ არის ერთი. დავარდა ხო? არა. შენ აუ მინა სად ავწირე, კაი ავწირი. მინა რომელმა დედამოტყნულმა დადო ორი წუთის დაწყებულ თამაშში აქ. მე მართლა შენ ტრაიჰარდ მძრემბო კომანდა ოფლიანი. კი ბატონო, და გზას გავუყვეთ. მეჩვენება თუ ზანგი ხარ. აბა შემხედე. ზანგია! გამოვიდე, არ ვარ ეს. ეხა მაგ რაღაცას ვიზავ თუ ზანგი ვარ მაშინ ძმებო, სად არის ხე? არა, ხე დაგირგია. არა, თეთრებზე იფიქრე, თეთრებზე იფიქრე, არ მინდა. პროსტა გზას მიყევი. სად არის გზა? ამათი თოვლი უკან, უკან მოუთხარ. მარჯვნივ. მე არა. კიდევ ცოტა მარჯვნივ ხეებს ვაცდი. აი არა, არ ჩაე. გაღი. აი ესე მოვხევთ და ე, ავიდეთ. ხო რა. აა, მაქანა გამოყლევდა ჩემ. აქ არიან. აქ არის. აი ეს ისხს. In your mother. აცდა. ვა, დაგვიშვეს? ვაიმე, აჩ. არ გადახვიდე. რატო გადახვიდე?